loose. It look clean on it, wash it the other day. But y'all, you lean on it, give me some fiber with jeans on it. Jolly's bigger than King Kong's, figure to smoke them all sound to the singers. It was last cloud, if I skip for a day with your chick smoking red A. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით. როგორც იცით და როგორც მიხვდით, დღეს პარასკევია, რაც იმას ნიშნავს, რომ მელომანი ეთერშია. სულ ამის თქმა მიწევს, მაგრამ რა ვქნა, დღესაც ასე მგონია, რომ განსაკუთრებული მელომანი გელოდებათ წინ, რადგან ჩემი სტუმრები არიან უნიჭიერესი, უმხიარულესი და უმაგრესი ადამიანები. და ერთი სული მაქვს, ოდის წარგიდგენთ მათ. პირველი წყვილი უკვე ადგილზეა. მომღერალი ნუცა ბუზალაძე და მსახიობი ბუბა მირცხულავა. დაიკავეთ ხოლმე ჩვენი ადგილი. ერთი სული მაქვს, ოდის დაიწყება იმიტომ. ბრჭყვიალები გითამაშებთ თვალებში. დარწმუნებული ვარ, ძალიან ძლიერი მეტოქეები იქნებით ჩემი დანარჩენი სტუმრებისთვის. და ჩვენი მეორე წყვილი, ქალი პანტერა, უმაგრესი მოცეკვავე სალომე ჭაჭუა და ძალიან ნიჭიერი მომღერალი, უსიმპატიურესი თემოსაჯაია. ბრავო! ხომ დაიკავოთ ჩვენი ადგილი. გამარჯობა. კომპლიმენტებს არ დაგაკლებთ არცეც, სულ ცოტა ხანში მთელი გადაცემის განმავლობაში, მაგრამ მეჩქარება, რომ მესამე წყვილი წარვადგინო. ბრჭყვიალა, ბრჭყვიალა ნუკი კოშკელიშვილი და ჯანო იზორია. ტელეწამყვანი ნუკი, ძალიან მაგარი მსახიობი ჯანო. ნუკი რო ძალიან მაგარია, კი იცით, ყველა მისედაც ეტყობა კიდეც რომ შეხედავთ. კარგით, მე ერთი სული მაქვს, ოდის დავიწყებ თამაშს, მაგრამ მანამდე რა თქმა უნდა მოკლედ უნდა აგიხსნათ წესები. სანამ წესების ახსნას დავიწყებ, ანი დაეშვება ამ კიბიდან ქვემოთ, რომ ფეხის პიანინოზე დაუკრას თქვენთვის მელოდია და ვინც გამოიცნობს, ის დაიწყებს თამაშს. ეხლა რაც შეეხება თამაშის წესებს, ამ არაჩვეულებრივ ეკრანზე გამოჩდება ხუთი მუსიკალური კატეგორია, რომელიც შედგება 4-4 ბუშტისგან. თითო ბუშტი, რა თქმა უნდა, მოგიტანთ რაღაც კონკრეტულ ქულას. კატეგორიებს მაინც ჩავიკითხავ. ქართული ჰიტები, აე, აე, სიმღერები იქნება. საცეკვაო კატეგორია, რა თქმა უნდა, ხვდებით, რომ საცეკვაო მუსიკა იქნება, უცხოური ჰიტები და ბახვა. ბახვა არის ყველაზე რთული ასევე ძახით, იმიტომ რომ არ იცით რა შეგხვდებათ უბრალოდ. ისე ძალიან კარგი კატეგორია, არ შეუშინდეთ, აირჩიეთ ხოლმე. სულ ეს არის, ახლა კი შეგვიძლია მოусმინოთ ანის. შემოხვდი და გამიფრინდი არაჩვეულებრივი მომღერალი, არაჩვეულებრივი მომღერალი და ჯანო და ნუკი. შენ რომელი მომღერალი? მე მზადვა რომ გამოვაწყო ბრჭყვიალა. ძალა. მე ვიქნები ბრჭყვიალა მაშინ. ვიყავი ბრჭყვიალა დღეიდან, ნუკის ტიტული შენი იყოს. თქვენი წყვეთ თამაშს. სალამე და თემო. დაიჭირეთ პირველი კატეგორია, პირველი ბუშტი. მინდი, აი. აი, აი. ქართული ჰიტები დავიწყოთ, იმიტომ რომ პირველი კატეგორია და ქართული ჰიტები ბუშტი. პირველი. პირველი. სალამე. ბუშტი ნომერი 1. ნუცა. ჰამის იქნება პანტე. გაპანტე. კი ბატონო. ჰამის იქნება კაპანტე.
პირველი ხმის ამარისია. თუცა და ბუბა ირჩევენ შემდეგ კატეგორიას და გის. აი, აი, მეშინი, არა, არა. თუ აი, кай ხოთაი. აი, ბუშტი. ბუშტი მეოთხე. წავიდა. რა აუ ჩემი გძრომას გძრო თუ გამომყვები ძრობის საზღვარდა სურვილები უნდა გამომყვები საზღვარდა სურვილები უნდა გამიგოჩი ამ გამი მომდინება სამოდი გახურდით გაშემოვიდე არაშეში გახურდით გახურდით გასახურებელი წელი სამეული გონიათ არ ვიცოდი სიმღერა კარგავს. აი, გონა რა ცოტა. თემო და სალომე. სალომე. ყველა გძელებს. საცეკვა ხო არ ვიციოთ შენ. ხო რა. არა, ხო გახურდით და ხო ცეკვა უკვე შეიძლება. უცხოური ჰიტებია. ავიციოთ უცხოური ჰიტები. უცხოური ჰიტები. ბუშტი? მესამე სალომე. მესამე. მესამე. კი ბატონო. აი, სინ კარეტა ფრანკლინი. ი ვერ ირჩევთ კატეგორიას. საცეკვაო? მოდი. საცეკვაო. სალომე, დაძაბე ყურები. ბუშტი? სიმღერაში. ბუშტი? მეორე არ არის გახსნილი და მეორე გავხსნა. მეორე. მოდი. აბა. ჰა! როგორ ციცნა? ლიბერტანგო. Yes! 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 მიდი ხა. აკე. და რა ვიცი. სამოდი. Ну вот შემდეგ კატეგორიას? Ну, ქართულს შენ გამოიცნობ, უცხოურს მე გამოვიცნობ და მოდი, ჰა. მოგიგიათ. ჯეირა. ჯეიროს დაბაში. უცხოური ჰიტები. უცხოური ჰიტები ბუშტი?
ტი მეორე. ა ბიონსე და ვონტა. რუცა და აბუბა, აირჩიეთ. ბახვა ვიღოთ. დაბედე რა. კაი, ბახვა. დაბედე თუ ვერ ბედა. It's all my loving Beatles. Oh, Ibadano. I'm at home every day. And I sing all my loving to you. Well, I'm at that. All my loving I will send to you. All my loving, darling, I'll be true. ჩვენ ავიღებთ ქართულ ჰიტებს. ქართული ჰიტები. აი, რა მოემზადე. ბუშტი 2. რაგაკ. რატო ბახვა? რატო? მოდვილეს სიმრე. ნუკი როგორი გოგო? ნუკი ფანტასტიკური. როგორი? აი პირველი რა გასცენდა? აა მე ვიცი. რა, მოიცა, მოიცა, გაჩერე. აი რა შეთყოდი ნუკის, შერა. აუ, რა შეთყოდა? შერა, შერა. ე, არ შეიძლება მე. შერა სექსი ხა. რა, ვე ბევრი ზემსოს და სექსი. შერა სექსი ხა. რომბაზმენტა, შერა სექსი ხა. ვიტას იცეთ. კარგი, ნუკი და ჯანო, ჩვენი შეხება. ბუშტი? ბუშტი. მე4. კუინი, კუინი. იე! იმაჩი. ჩვენ დავარ. სადაგუბა აუ მოდი აე რა აუ არ მინდა აე არა არა ერთი აე კიდა კაი ხა კარგი წუბოზეა აე კაი ინდი და ეგ მეგონა აე იქნებოდა და აე პირველი დავაი პირველი აბა, აბა. აკმოსტრო.
How deep is your love? Yes! Let it be, you need to share. What's that about? How deep is your love? How deep is your love? I really need to learn. Cause we're living in a world of blues, breaking us down. When they all should let us be, we belong to you and me. I'm needing you. You know the road to where we start. Пушти? Меотхе. Жаном дартқа. Ану, ал пирвели акорди ра гайде, харвар. Ай дым? Ха? Вака, вака, ара шака шака лака лака, урала. Эс иго? Маски, маска, нака. Ashkenada, Arabi. Arabi. Temostanda, Salome stan gadadis sulada tken irchevt. Kartuli hitebi. Bolo. Bolo, Salome. De. Ara, mesame. Mesame gadatsula. Mesameo. Oh, mesheni sikhvaruli. Kartuli hitabi momtavro sa momtavro Barem i baton Barem hae Gidi Anaira. Are chumat. Me ar dami. Gachumbi. Upro churchulebi gonia ra. Churchulebi. Churchulebi. Ukarna khe. Bravo. Bravo. Aruvici. Aruvici akhteba. Akhteba khalko. Akhteba gachumbi. Churchulebi. Veki shenta momramicho. Шега шире секторები. Сама сунда ისი პიკროს. ა ბახვა მოდა შეა ჯუჩულები. იო. გაო. ის თქვენ გეყოთ მართლა შეგიძლიათ? დაისვენოთ. მოდი, მოდი, ბახვა. ბუშტი ნომერი 3. ეს ზაბუძი გადააკეთე. გა, რაბავია. აბა. Эдер лай. Ара. Эдже мойсхвари ყო. Э, всё. Ходишь. Ход. Так, да 30 кула ვერ გამოიცა. Марто. Ба. Надо решить. Ара. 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 Ара.
გავ. ვიდო მოიწოს. მე მოდი. გავაგზელოთ. მოჩქარა. გადამდან გვიანა ჯანსა. ანუ გამიხარდებათ. რომელი? ჩვენ იმდენი გვაქვს. აა მე მინდა ანუ ახვა ანუ ცხოვრი ჰიტებს. მიდი. მიდი. რომელი? ბახვა. ბახვა? ბახვა ბუშტი ნომერი 2. 2. 2. ახლა მიყიდე ეს იქნება. ახლა როგორ არ ნახავს? ისოდე ჩემი გზები ისტორეთა გაიკარა ის ჩუოზე გოგ დინარე გორი მე და ხიდან გოგ რაღაცა გავალე თვალი იო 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 ბრავო მომივა ბრავო მომოტონი მაიტოსი და ბალი ვერსია მომისია ბოლა ბუში ირჩევენ აი დავთავო ბუშტი ნომერი მე სამე ბუშტი ნომერი 3. მიხარ სარგი გეცეთო. მიხარ სარგი გეცეთო. გეცეთო. მიხარ სარგი გეცეთო. მიხარ სარგი გეცეთო. მიხარ სარგი გეცეთო. აი ტურის პირველი ეტაპი შევაჯამოთ. პირველი ტურის გულიშევე ქრაის მეგობრებო. არის არის პირველი ტურის პირველი ეტაპი. პირველი ტური კიდე ორი ეტაპისგან შედგება. 620 ქულა აქვთ. ბუბას და ნუცას ეს ქულები გაგვინოვება. არა, რა თქმა უნდა. 210 ქულა აქვთ თემოს და სალომეს. ჯანოს და ნუკის. 100 მარა კარგია. ახლა უნდა გადავიდეთ პირველი ტურის მეორე ეტაპზე, რომელსაც ჩვენ დავარქვით ასეთი სახელი. ბავშვები მეზობელი ოთახიდან. ანუ მეზობელ ოთახში მოდიან ხოლმე ბავშვები, ყურსას მერებს იკეთებენ და თქვენთვის სპეციალურად ღერიან თავიანთ ჩეულ სიმღერებს. თქვენ რა თქმა უნდა ესეც უნდა გამოიცნოთ, რაც შეიძლება სწრაფად. კარგი, პირველი ბავშვი ეკრანზე და ეს არის კატო. მიაო. ნენტრეის მე ნანარირიმ დანარირიმ დანარირიმ ამორიმ გავხვირფაა არასოდე სათავკანა ჩემი დახარო ვიხედი დოდატო ჩემი დახარო არაერი ამასო აქედან დავიცემ კი ბატონო. შემდეგი ბავშვი. ლიკა. ლიკა ეკრანზე. სირა გაიცადე როგორც იქნა გამოიცანი. ან აი ნახე მე ხო მუვ როგორც ნუკი და ზოგი moves like jagger. Moves like jagger. აგარი ბრო. შეგდა მოხდა. მათეა ეკრანზე. ნანანი ნანინი. ვაიმე. აი ხარა გაიგეთ დედა. გავიგე, იმიტომ რომ ბავშვი მდგა. ნანანი. წვიმა თოვლი ქარიდან ისლიდა. სიმღერა ყველა მიხსნიდა. მოისმინე. Yes! ბრავო, ნუკი და ჯანო.
240 ქულა გაქვს თუ კუებ და ბარბარე ეკრანზე ჰე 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 Let's get loud. Yes! Yes! Let's get loud. Come on, dear. ბატარები შეგიძლიათ, ბატარები შეგიძლიათ. შეიძლება, შეიძლება, კარგად. მოდი გასწავლოთ. You got to do it. You got to do it. Bravo! Woo! Woo! Bravo. Ай. Весул ცოტა ხანს ჩამოვიждები აქ ჩემი ადგილი მაქვს. სპარამე უნდა ჩამესხა. ბოლო ბავშვი თეკლა ეკრანზე. Mambo mambo italiano hey mambo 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 Alaria kaska მეორე ეტაპი ივა გრიალეთ 760 ქულა აქვს ნუცას და ბუბას 280 ქულა აქვს თემოს და სამომეს და 240 ქულა აქვს ნუკის და ჯანოს ბრავო მესამე ეტაპიც მევიდა აქაც ადამიანები ღიღინებენ თქვენთვის ოღონ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ხოლმე ამჯერად თქვენთვის იღიღინებენ დალაქები და თქვენ რა შეიძლება სწრაფად უნდა გამოიცნონ რას ვღერიან ისინი თითო დალაქის ნამღერი 70 ქულა. სანდრო შერაზადაშვილი. Na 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 na. ჰო? სანი. სანი! სანი. ოჩა. I love you. ბრავო, სანდრო. ბრავო. მომევასება მომიერია. გადასარევათ იმღერა. ახლა კი საბა სანტაბულო ეკრანზე. Na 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 na. ჩემი კატია. და იმღერეთ გუძახედის დაგები. ჩემი ხატია სამშობლო. სახატე მთელი ქვეყანა. თავისუფლება დღეს ჩვენი მომავალს უმღერს დიდებას და ცისთვის ვარსკვლავი ამოდის ამოდის და ორ ზღვას შუა წინდება ბრავო ახლა კი ვიაც გელაშვილი ეკრანზე ჩემოცი ნასაღო მე ნუ მომღერებ გადაიარე კონ ეკრანზე მე ნუ მომღერებ ჩემოცი ცინათელა და ფრინავნეა ახლა კი ნიკოლოს კობერიძე ეკრანზე Tarararara na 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 Strumming my pain with his fingers
killing my life with his words. Სიმბატონო. ახლა იქნება დუეტი დალაქების ნიკოლოზ ხომერიძე და ზვიად გელაშვილი. მე ამ ღამეს დიდხანს გელოდი. Swell simgherb shengim gherodi shengan datolebul sizrev swell gherodi jeni gaznobis salamoa da esemlebis sama kita vasoket meore jer ver gamoitsani porchghizis simghera dagirekavs dresa kargi chevajamot pirveli ტური სრულად შავიარეთ 900 ქულით ნუცა და ბუბა 380 ქულით ლუკი და ჯანო და 350 ქულით თემო და სალამე მე და ესე ვარ პრინციპში ასეც მინდოდა რომ ყოფილიყო რომ აუთსაიდერებში აღმოჩენილი იყვნენ სალამე და თემო რადგან ჩვენი ასე ვთქვათ სასჯელი არის ცეკვა ო აბა უნდა გამობზანდეთ სცენაზე თქვენთვის აქ ჩაერთვება ცეკვის კარაოკე. როგორ ისასჯელი? სალომეს. როცა სალომე ჭაჭუა. სალომეს, რა თქმა უნდა, ყველაფერი შეიძლება, შეუძლია თავიდან დაიწყოს ეკრანის მიხედვით და მე ფრისტაილი შეკლასოს. რაც უნდა ის გააკეთოს. ჩვენ ყველა რა თქმა უნდა მივეხმარებით, ესეც ჩვენი ვალდებულებაა ხოლმე და დარბაზი გადაწყვეტს. სალომე და თემო რჩებიან თუ არა? ნუ მე ვიცი წინასწარ პასუხი, მაგრამ მაინც. მოგძახ. რჩებიან. თამას აგზელებს თუ არა ფინალში გადაწყვეტს დარბაზი აპლოდისმენტების მიხედვით. That's not. Суцада хочу да შემოვედით. არიან. სულ ცოტა ხნით უნდა შევისვენოთ და რა თქმა უნდა რეკლამის მერე დაგიბრუნდებით ცეცხლოვანი ფინალი. დაბრუნდი. როგორც დაგმირდით, თამაშობთ მართლა ცეცხლოვან ფინალს, რომელიც შედგება ორი ეტაპისგან. სიტყვებანა არის ბოლოს, მაგრამ მანამდე არის აი ასეთი ტური და მე მოგიყვებით ახლა რა ხდება ამ ტურში. მოკლედ, მე მაქვს აქ სამი ფურცელი, თითო ფურცელზე წერია 5-5 ძალიან ცნობილი მომღერალი, ქართველიც და უცხოელიც. ერთ-ერთი თქვენგანი უნდა გამოვიდეს ჩემთან, აირჩიოს ეს ფურცელი და თავის მეწყვილეს აუხსნას ეს მომღერლები. რომელსაც ეკეთება ყურსასმენები და ექნება მუსიკა ბოლოხმაზე ჩართული. ჩვენ სხვა მუსიკას გავიგებთ, თქვენ სხვა მუსიკას გაიგებთ, ვისაც ყურსასმენი გეკეთებათ. ტუჩების მოძრაობა არ შეიძლება, იმიტომ რომ სიმღერას რო აყოლოთ, პირი შეიძლება ძალიან მარტივად მიხვდეს. გექნებათ 3 წუთი და 3 წუთში თუ ამ 5-ივე, კი არა, 3 წუთში, ვინც ამ 5-ივე მომღერალს ყველაზე სწრაფად ახსნის, იმას ის მიიღებს 300 ქულას, მეორე ადგილზე გასული წვლილი მიიღებს 200 ქულას, ბოლო ადგილზე გასული წვლილი მიიღებს 100 ქულას. 300 ქულა. 300 ქულა. კაცო არიცის?
დაიდო სამასი გულ. სახიობი გიხსნის, ნუ კი, ეს თქვენი უპირატესობა. აი, სად მოგწელეს? დიახ, დიახ. აკეთაც სახიობი? თემო სახიობიც არის, მოგერალიც არის, სალომეც უკვე კაცამდე იხანია. მოკლედ, გასაგებია ხო წესები? კი. ლიდერები იწყებენ, წამზომი ჩაირთო ბუბა დაიწყე. ვაი, სურანელაშვილი. ნუ იხსნი. ბაკარა. ბუბაკი კაბიძე. სტეფანე. აბა. ჩელენტანო. ხო, ხო. ეს. ფინა, გოგო. კაცი. ისა. გობ მარნი. თუფაკი. ეს აა გოგო ა მისა. არა კაცი. ისა და ეწევა. სნუმდოგი. ბრავო. ყველა. არა, ერთი დამწა. დიდია, სუკანია. ხო? სუკანი. ქართველია? ქართველი. შენ არა. მკართკალია. ვინა? დამეხმარე, ბა ხარ ის. არა, არა. არ გაიგდი ჩანო. ნინო ქათამაძე. კონტრიკაძე. მეორეა. კონტრიძე. ხო! ხო! გოგო დაგეხმას ხანდაიო. ჩაჭა. ჩაჭა. ჩიგოი, ყველა გამოვისვენ, ხო? კი. ბრავო. ეგრეა. ახლა უნდა გამოვიდეს ან უკი ან ჯანო. ჯანო, მოდი. მაგითი მიხვდი ცოტა. ვარდისფერი არჩიე, მე ვარდისფერი მიყვარს. წამზომი! ჩაირთო, ჯანო. ხალია თუ კაცი მითხარი? კაცი. კაცი? პირი არა, პირი. ქართველი. კი. მანქანაშია? ა ნავში ანდრი ჯოხაძე. მეორე. კაცია, კაცია, ხალია, ხალია ძუძუებიანი. რა საყვარელი. ქართველი არ არის? ქართველი ხალი? მოკლეთ მებია? დიდი ხნის წინ იყო, ანუ ძველ წარსულში იყო? ქეთი მერკვილაძე. ვაი მე, ვინ არის? შავგრომანია თუ ქერა? ქერა? ვარ დაუცხა. ქერა, დაბალია და ქერა. კაი, გადაახლა ქერა და. აი მე რა არის? კაი, სხვაზე გადადი. კაცია? უცხოელია? ქართველი. ნოდიკო დატიშვილი. ახალგაზდაა? წვერი აქვს, წვერი. ღიმილი აქვს? რა არის ეს ღიმილი? გრძელი სახე? ა სუ გია? არა, კაცო გია. არა, გია. სეფაშვილი. ჯანდაბა. გადაახტი. სად არის ესეთი ჯოპა? უცხოელებზე გადადი. ტრაგ ბიონსე. დევრი ფული აქვს? მანი, მანი, მანი. დიდი. ჯენიფერ ლოპესი, ჯენიფერ ლოპესი. დიდი. ატუები. როკერია, როკი, როკი. უცხოელი? ა, ქუინი. არა. დამაგრაში. ვისაკეთე? რა არის? დიდი საყელო აქვს? უცხოელი? და ესე ღერის? ელვის პრესლი. მეები აქვს? არ ვიცი. ბაკები გაუკეთე, ბაკები. დიდი საყურე. აი, მე არ გწოდნი არა. აა, ბაკები, ელვის პრესლი. Yes. ცოტა ჩაგეცედა. დაა. კაცი ხარ თუ ხალი? ხალი, ხალი. დაბალი პატარა. საქართველოში. 60 წლის, 60 წლის. დრამაიცურა! იგი ხავ. სამწუთში სამ ისტორი პასუხი.
გიტარა რატო? ირმა სახაძე და სტეფანე ვერ გამოიცა. გიტარამ და გამოიცა. ხო გეუბნებოდი სტეფანე თულია. არა გიტარა მეტყვის. ბილეთები უნდა გაგეყიდა და ერთ დღეში რო გიყიდე. ანუ რა გადაცდა რომ სალომე იკეთებს? ბოდიშ ხურსას მენე? არა სტეფანეს უგურნი. სალომე იკეთებს? რამდენი გამოვიდა? კარგი, შენ დაგჭა ყვითელი. აფროდი. 1 2 3 წამზომი ჩაერთო თემო დაიწყე. ქალია, ქალია. ბევრი კითხვა. კაცია თუ ქალი? კაცი, ქალი, კაცი. სტივანდერია, ხო? ხო სტივანდერია. სტივანდერი. არა. რეიჩელი. ეგარი. ბრავო. კაცია. პავაროტი. როდეში? რა გინ არესნის მაინც? ოპერას არის. ლუჩანო პავარო. ეგარი. ბრავო! საწველი. კაც. რა მაგრა აკეთებს? წვერი აქვს დიდი. აა, თემი. დილი გა. ნუკი სამო. შეერდება. რა? ატო. დიდ სენაზე. დიდია. არწივი, არწივი. იფრინა? შუ, ბიფრინა. ქართველი. კაი, გადადი შემდეგზე, მადა მაგას. შემდეგზე გადავ. მიდი, იცი? აუ, არ მახსოვს რა ქვია. არა, ვერ გაიხსენი ბატონო. იცი? იცი და არ ახსოვს. არწივს რო ეძახო. ხო, ეგ არის, გეთვლება. ეგ არის, გეთვლება. ქართველი. არ არის, არ არის. დაალე. ყველა მომღერალია და მუსიკოსი. დაო. ხალი გაუკეთე. ამას გასაცა. გამხდარია? საღო თემო ძანკა. რა იცი რა თქმის და. მომღერალი მიკროფონი გააკეთე დაიბრ. ეს ქართველია? წავიდა და ჩამოვიდა? არა? არა, დარჩა. იქაც არის და აქაც არის. არ ვიცი ხალი. კარგი. შენ არის? ხალი. ქართველი? დიდი არ არის. ქართველი. ოპერა გააკეთე. აქ მოგვაწევობს? არა. იქაც და აქაც, აქ არის ახლა. ოპერის მომღერალი, სურგულაძე? ეგ არის. ბრავო, შეგიძლია. შეგიძლია. გძელს მაქვს. მოკლე. გძელი. ქერა, შავგურამანი. ავარვი როგორ არის ისი? როგორი არა? ეგრე მასიკაში ჩაჯექი და მიხვდი. კი? ნინო. გორი. ბრავო! ეგ არის. საღო. ბრავო, ტემო, ბრავო. ორი წუთი და 57 წამი დაშვი და სალომეს და თემოს. ყველაფერი ჩავდე და ბრავო. შესაბამისად ამ ეტაპზე პირველ ადგილზე ხართ თქვენ. კონჯო. 300 ქულა ამში ამ ეტაპზე მონაცემი თქვენს გამოიცანი მაგრამ. ბრავო, 300 ქულა დაგემატათ ამ ეტაპზე. ნუცას და ბუბას დაემატათ 200 ქულა, ჯანოს და ნუკის დაემატათ 100 ქულა, როგორც ნუკი მივარაუდა. 1100 ქულა აქვს ნუცას და ბუბას. 650 ქულა აქვს სალომეს და თემოს. თემო ყოფილი მსახიობი. მარტო 480 ქულა აქვს ჯანოს და ნუკის. არ არის ცუდი, არ არის ცოტა. ახლა არის სიგიჟე. აჰა. 700 ქულიანი ფინალია, ანუ შეიძლება მოიგოთ ეს თამაში. ხელში მიჭირავს 3 ფურცელი, თითო ფურცელზე წერია სიტყვა და ამ სიტყვაზე რაც შეიძლება მეტი სიმღერა უნდა წაიგიგინოთ. რა თქმა უნდა, თითო შეგხვდება თითო. ლიდერები იწყებთ ისევ და თქვენ უნდა აირჩიოთ ფერი. ჯეირანი. ჯეირანი. ვარდისფერი. თქვენი სიტყვა არის სიზმარი, dream, ყველაფერი შეგიძლია. Dream on, dream on, dream on. ერთი. იმის რო ემინემის სინქორდ. Same with me, same with me. მაგაც არის ეგ ორი. კი ბატონო. Aerosmith-ი და ემინემი. კიდე. Where your dream girls go. სიზმრა თუ ახლა გარეთო და მაგრამ სულ არ ციოდა. კი ბატონო. სიზმრა. რა უშრა ორი სიტყვა. სიტყვა ზაში ხედი არის. მიდი ჯერ. ეს სიზმრები? არა. თუ კი ვინმე? კი ბატონო, 1 2 3 4 5. რა შეიძლება? ბატონო. კიდე. და ვიცი, რამდენია, ვაიმე. და ერთი წერ. Dream like a dreamer რაღაც რა არის. Sizuradora. Dream a little dream. Dream a little dream of me, Max. კი ბატონო, 6 ისტორი პასუხი.
აი შემდეგი ჩვენი წვილი არის თემოსი და სალომესი და ერთჯერ ფელი. ანუ ყვითელი იყო წარმატებული წეღა ყვითელი. და თანყვითელი გაცვია. ცოტა ლურჯი. როგორც კიდე. სალომე შენ თქვი. ლურჯი. ლურჯი უნდა სალომეს. სიმღერა, song, სიმღერა. მღერი ეგერი ყველაფერი. ანუ ეგ სიმღერა. კი, სიმღერა სევდი სადან აღველის ფუნალ და sing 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 კი ბატონო. ვაი მე. ვიდით, ვიდით. ამამღერე, ამამღერე. ეგ არის უკვე. კი ბატონო. რომელი არ ვიცი, მაგრამ აი. გავაგზავნე მინოთ, რო როგორ ჩება, ამამღერე, ამამღერეზე. მე ვიმღერე რომელი სიმღერა. ამ სიმღერას გავყიდი და გახარჯავ ფულს. კი ბატონო. რა სიმღერები იცი, ბატონო? მოვიგეთ, მოვიგეთ, მოვიგეთ. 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 ერთ ხომ აიც მოვიგეთ, ერთ წელი. ხო, ნახოთ. ზათხართ. ზათვარ. ნუკის და ჯანოს სიტყვა არის. ერთ-ერთი სამი. გული. გული. აა მოიგე საბა. და გულობი მყე საიქიომდე. საბაძა. ეგ რა? ეგა? ეგ რა სიმღერაა? არის საბაძა, გიორგი საბაძა. აა. გულმა გული როცა იცნო და ვერა და დადილა. ორი. ხარ, სადაც არის? არ გულსა. გულეჩა, გულჩადებს აგულესა. ეგეც? ეგ ეხა დაწერა ჯანო. რა ჯანო? სიმღერა დაწერა გულჩადებს აგულესა. რაღაცა რა? რა ტოვე? გულჩადებს აგულესა. ის რა, გულენო გიგაცო, მაი ხარ. Go on. Ara chkara. Limrani sigara gaisene kuze. Da! Am turis shedegat. Gamarjebuli tsqili, buba mirtskholava da nutsa. Usalate. ფანტასტიკურად ითამაშა 6-ი მე მონაწილე. აი ახალგაზრდებს დაუთმეს გამარჯვება. ახალგაზრდებს თვითონ ძალიან დიდები არიან იქით, მაგრამ მაინც ხო ყველაზე პატარებმა. ყველაზე პატარებმა. ყველაზე პატარებმა გამარჯვეს. მე მგონი სავსები დამსახურებულად ფანტასტიკურად ითამაშეს მათაც თქვენსავით. და მე მაქვს ხოლმე პატარა საქმე გამარჯვებულებთ. აბა. სუპერ თამაში. ანუ რაში მდგომარეობს ახლა სუპერ თამაში ძალიან მარტივია, არც ზრომი აქვს მეორე არაფერი. შემოვა სტუდიაში 2-5, ერთში დევს ბანკროტი, ერთში დევს გაორმაგება. ანუ თქვენი 1800 ქულა ნიშნავს 1800 ლარს და თქვენ შეგიძლიათ ეს ლარები გაორმაგოთ და სახში წაიღოთ, ან ნული ქულით წახვიდეთ სახში. არა, არა. კარგი. მაგრამ მე მგონი მშვენიერი თანხა და გაიყოთ შეზე და წაიღოთ. კარგად იყო ბავშვი. აი, რაზინები. მე გამიორმაგე თვითონში. როგორც ჩვენ შრომას ესე ვერ გავწია. მე ვერ დაგაძალებ. მე შრომას ვაფასებ. არ თამაშობ კილოცა, ვიდი 1800. მაგრამ ჩვენი მეგობარი ავერსი გადმოგცემთ საჩუქრად ექსკლუზიურ კოსმეტიკურ ბრენდებს, ეს გოგოებს ევროპიდან, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ავერს. აპლოდისმენტები. ანუ ეს პოვერტუ მოიგო ამ პროცესებს. ეს თქვენია. მადლობა. ფანტასტიკური. ფანტასტიკური საჩუქრები ეს გოგოებს, ეს ბიჭების, ეს გოგოებს. დიდი მადლობა. უსაჩუქროთ მელომანიდან არავინ არ უნდა წავიდეს, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა კომპანია ავერს და ყველას ვთქვით, რომ სცენაზე გამომზადდეთ და ფინალური სიმღერით დავემშვიდობოთ ჩვენს გოგოებს. საჩუქრები მან დატოვეთ. ახლა დროა აღარ დავემალოთ ჩანს თავს და დროა ყველაფერი აგიხსნა მე მოვა დემოკრატს ვერ გავიდა მე მოვა მე მოვა სხვაელავს ზეგნის თავში ელავს სადაც წერა ალა სიყვარულის გამა და უფერა სხვაელავს სხვაელავს ახლა სულები არ წერა თუ არ წერა ეს სადა ისი ჩუმი ნამიჯების
ხმა მე ვიცი რო დროს ნენაბიტა შეგისტი მე ვიცი ახლა დროა არ დავალო ჩემსა და დროა ყველაფერი აღიხსნა მე მოვა დემოკრატია ნაბირთა მე მოვა მე მოვა ჩემს არაჩვეულებრივ სტუმრებს გამარჯვებულებ თანაც გემშვიდებებით შევხვდებით პარასკევს მელომანიეთებში